ლიდერობა არის სხვებისთვის მიმართულების და მაგალითის მიცემის უნარი. თანამედროვე სამყაროში წარმატებულ ლიდერებს ასევე შეუძლიათ პრობლემების გადაჭრა, გადაწყვეტილებების მიღება და საკუთარი აზრების და იდეების მკაფიოდ გამოხატვა. მე ვარ გიორგი ბურდული და მაქვს 20 წლამდე გამოცდილება ლიდერობის და სწავლების მიმართულებით. ძალიან მიხარია, რომ წელს ვიქნები Speak Up-ის ინგლისურენოვანი საზაფხულო ბანაკის მოწვეული მენტორი, სადაც ჩავატარებ საინტერესო ვორქშოპს და პრაქტიკულ აქტივობებს ლიდერობის მიმართულებით. ლიდერობა არ ნიშნავს მხოლოდ სხვების წინამძღოლობას. ის ასევე გულისხმობს ინიციატივას, თავდაჯერებას, პასუხისმგებლობას და უნარს, რომ შენი იდეები რეალობად აქციო. Speak Up-ის საზაფხულო ბანაკში ერთად ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ განვავითაროთ ჩვენი ლიდერული უნარ-ჩვევები და ვიმუშაოთ გუნდურად. როგორ მოვახდინოთ ჩვენი იდეების პრეზენტაცია და ასევე გავხდეთ ადამიანები, რომლებიც სხვებსაც შთა აგონებენ. ჩვენ გვექნება საინტერესო თამაშები, გუნდური გამოწვევები და პრაქტიკული აქტივობები, რათა თითოეულ თქვენგანს შევუქმნათ საკუთარი ლიდერული უნარების განვითარების შესაძლებლობა. თუ ხართ 9-დან 16 წლამდე და მზად ხარ ახალი გამოცდილებისთვის, მაშინ გელოდები Speak Up Summer Camp-ში. დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ზაფხული, რომელიც მოგცემს ინსპირაციას, რომ გახდე საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია და მაქსიმალურად გამოავლინო შენი ლიდერული პოტენციალი. შევხვდებით ცემში.